ეს ჰარდვიკის ობოლთა თავშესაფარია. მე აქ ვცხოვრობ მთელი ჩემი არსებობის მანძილზე. ეს ბუზღუნაიდნა, მზარეული. ეს კი მშვენიერი მისის ტრინკლებერია. ის ზრუნავს პატარებზე და ცხოვრობს სოფელში. და დამხმარე, სულ დამავიწყდა, მის ანდერსტონმა ის გაათავისუფლა. თავად თავშესაფარს ხელმძღვანელობს. საშინელი ადამიანია. ჩვენ ცხოვრობთ მის ადერსტონის წესებით. არანაირი სიმღერა, ტკბილეული და ტელევიზორი. არანაირი მხიარულება. ეს მე ვარ. ისე სინამდვილეში მე არ ვარ. მის ანდერსტონს ისიც კი არ მოსწონს, როდესაც ჩვენ მკითხულობთ. და ამიტომაც ვიმალები სამრეცხაოში. აი მეც, მოლი მუნი. წამოდი მოლი, ეს კი ჩემი მეგობარი როკია. შუაღამის წახემსება. წყნარად, წყნარად სულ ელოპეტულა. დედიკო დაბრუნდა. კეჩუპის სანდვიჩი, წყნარად. ისე მიყვარს კეჩუპი. ხდება აქ? ზარის დარეკვის შემდეგ რატომ არ დაწექით საწოლში? სამზარეულოში ქურდობთ? გოგონები ბიჭების საწოლო თახში? თქვენ ფიქრობთ, აქამდე სერიოზული არ ვიყავი? ეს მე ვიყავი მის ანდერსონ, ჩემი იდეა იყო. მოლი მუნ. საზიზღარო. სუდო ვაშლო. მოდი გამოვიცნო. მთელი კვირის განმავლობაში საპირფეროშას გაასუფთავებ. თქვენ ყველა კი იცოდეთ, 6 საათზე დაირეკება ზარი და დღეში 3ჯერ შეჭამთ თევზის წვნიანს. ძალიან საძაგლობა. მისი თვალები ასე მგონია მომჩერებია. მიდი რობი, არც ისე ცუდია. არ მიყვარს თევზი. ეს უნდა ვჭამოთ მისის ტრინკელბარ. გული მერევა, გვაძლობთ ჭაობიანი თვალებისთვის, კომენდანტის საათისთვის და მთელი კვირა გულის ამრევი თევზისწვნიანისთვის. ვინმეს არ მოსწონს ჩემი საჭმელი, მე მასში თევზის საუკეთესო ნაწილი ჩავდე. ერთ-ერთმა თქვენგანმა შეიძლება იპოვოს კიდეც. ამის ჭამა არ შემიძლია. მოლი, ეს რა არის? ნიჭიერთა კონკურსია. შენ აუცილებლად უნდა მიიღო მონაწილეობა, შესანიშნავი ხარ. შანსი არ არის, დამარცხდება, ეს ფული ჩვენია. ვერავინ ვერ გავა. დახურე შესასვლელი კარი. მუხლებში დავეცემი 300 ფუნდად. საკმარისია, შეწყვეტეთ. უამრავ ტკბილეულს ვიყიდი. ძილის დროა. წავედით. კარგად ჯენქს, კარგად მოლი. ნახვამდის თევზის წვლიანო. შენ ბოიფრენდი ვერ მიიღებს კონკურსში მონაწილეობას, ეშინია. ის ჩემი ბოიფრენდი არ არის, ჩემი მეგობარია. და ის ერთადერთია, რომელიც გაყოლება ცხოვრებაში. უცნაური ვინმეა. სულაც არ მიგვის შენ მომშობლებმა აქ რომ დაგტოვეს. არავის დაუტოვები ვარ. ზუსტად, მათ შენზე უარი თქვეს, მათ არ უთქვამ შენზე უარი. ვინ გითხრა? ეს ყველა მიცის. გირჩევნია მოკეტე თუ არა და მე მოგაკეტინებ. სიწყნარე. რა ჯანდაბა ხდება აქ? მოლე. ეს რაღა ჯანდაბა. ნიჭიერთა კონკურსი? როგორ გაბედე ამ სისულელის აქ მოტანა? შენი სასჯელი საკმარისი არ აღმოჩნდა. მთელი კვირა ჭურჭელს მხოლოდ შენ გარეცხავ. და არ ფიქრო რომ სასჯელს შეგიმსუბუქებ, რადგან ისეთი შეუვალი ვიქნები როგორც მტკიცე კედელი. მოლე, გონი კაფე საკმარისია, დაგეხმარები. არა, მე თვითონ მივხედე. მის მუნ. ხედა? უკვე იღიმი. იცი ბილ, შენ მართლა უნდა მიიღო კონკურსში მონაწილეობა. არა, არ შემიძლია პუბლიკის წინაშე გამოსვლა. სისულელია. შენ ხომ გამოდგმებით მე მიმღერი. ეს სულ სხვა. უცნობების წინაშე სულ ფლატ კანკალებ. როგორც შელატინი. არაფერი გამომივა. შენთან ერთად ვიქნები. აქედან ვერავინ ვერსად წავა. გარდა იმ შემთხვევისა,
თუ არის შვილეს. მაგრამ აზრადეც არ მომდის, რომ სულელს მოუვა თავში იშვილოს რომელიმე თქვენგანი. ახლა კი დაასრულეთ ჭურჭლის რეცხვა. დაღამდა. რამე მშვიდობის მოლი. რამე მოხდა? მათ მითხრეს, რომ გარიყული ვარ, იმიტომ რომ არავის უჭირდები. მათ ნოსმენ მოლი. ნოსმენ. მოდი ჩემთან. შენს მშობლებს ძალიან, ძალიან უყვარდი. ისინი გარდაიცვალნენ. არ მეუტოვები ვარ არა? მათთვის შენ განსაკუთრებული იყავი. და ჩვენთვისაც ასეთივე ხარ. ახლა კი? ძილის დროა. ხვალ მარათონი გვაქვს. გაიქეცი. უბრალოდ გჯეროდე საკუთარი თავის მოლი. ჩემთან ერთად ირბინე მოლი. მე ვარ მყვას. წამოდი მოლი. რატომ არ ცდილობ? მოდი არ გინდა როკი. ვერ ვიტანამ ადგილს. 4 საათზე რეპეტიცია არ დაგავიწყდეს. შენ ყველაფერი მშვენივრად გაქვს ცხოვრებაში და ვინანატა. მინდა შენს ადგილას ვიყო. ეს ციგნი ამთვის 15 რიცხვამდე უნდა დააბრუნო. ისიამოვნეთ. მადლობთ. დროებით. გამარჯობა მოლი. როგორც ყოველთვის ჩვეულ ადგილას. მადლობთ მის. სათხარ მოლი. ჰიპნოზი ანტიკური ხელოვნების ახსნა. ავტორი H. ლოგანი. 1908 წელი. შესანიშნავად მახსოვს, მაგრამ როგორც გითხარით, ვერ შევძელით მისი შოვნა. ნახლა ძალიან დიდი ყურადღებით მომისმინეთ. მე ის დიდი ხანია შეგიკვეთეთ და საკმაოდ გრძელი გზა გამოვიარე ლონდონიდან აქამდე. დამშვიდდით. ერთადერთი შემორჩენილი ეგზემპლარი ამ ბიბლიოთეკაში ინახება. ძალიან გთხოვთ მოძებნეთ. ეს თქვენი სამუშაოა, ასე არ არის? პროფესორო, ძალიან გთხოვთ. როგორი არა კომპეტენტური ბიბლიოთეკარი ბრძანდებით? მე თვითონ ვიპოვნი. აი, აქ უნდა იყოს. მღრღნელები? ვარცხნილობები? ჰიპები? ვაგრძელებთ ჰიპნოზის ისტორია. ვიღაცა მაიღო. არ ვისაუღია პროფესორო, მხოლოდ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ უბრალოდ დაიკარგა. არც კი ვიცი რა გითხრათ. ძვირფასო მკითხველო, კეთილი იყოს შენი მოგბრძანება ჰიპნოზის სამყაროში. არავით არის შემდეგი კვირა, ახლავე მჭირდება. პროფესორო, შიშობეს ეგნი დავგარგეთ. მე კი მგონია, რომ მიპოვნით. წინააღმდეგ შემთხვევაში ბრაისვილს ახალი ბიბლიოთეკარი დასჭირდება. ძალიან ჩქარობთ პროფესორო. ნება მომეცით მომძებნა. აი ისიც. შენ შენ დაბრუნდი. ასეთ კაბას დაკრძალვაზე ვერ ჩაიცმევ. თქვენ საითმიდის ეს გზა?
ჰიპნოზი უძველესი ხელოვნება და საკმაოდ დიდხანს იყენებდნენ შიშისა და ტკივილის გასაქრობად, რომ შეეცვალათ ადამიანების ცხოვრება. ჰიპნოზი მიიღწევა დაჟინებული მზერით. ერთგვარი ნიჭია. რომ გავიგოთ, გაქვთ თუ არა ამის ნიჭი. სარკეში უნდა უყუროთ თქვენს თვალებს. თვალი არ მოაშოროთ და როდესაც იგრძნობთ, რომ თითქოს სადღაც მისურავთ, თქვენ უკვე ჰიპნოზის მდგომარეობაში ხართ. თლიანად ფოკუსირდით საკუთარ გამოსახულებაზე. თქვენი გონება უნდა იყოს ჩართული. სრული ფოკუსირება. წნარად, პეტულა. რატომ ხარ ასეთი ავი? არ შეიძლება, პეტულა. იფიქრეთ იმ ცხოველზე, რომლის დაჰიპნოზებასაც აპირებთ. გაიხსენეთ მისი ხმა და შეეცადეთ ზუსტად გაიმეოროთ. ამ მომენტიდან პეტულას სიავე სადღაც გაქრა. მაგარია, იმუშავა. მე და შენ მეგობრები ვართ. აი სატყოფილ ხარ. ხომ შემპირდი, რომ ჩემთან ერთად გაივლით რეპეტიციას? არ დამიჯერებ, მთელი საათი გელოდე. მაპატია, რო კი უბრალოდ ჩემთვის სულ ერთია მოლი. უბრალოდ ასე აღარ მოიქცე. კარგი, ასე აღარ მომიქცევი. წამოდი, სადილის დრო. მთელი კვირა გულის ამრევი თევზის წვნიანი. ნახოთ. გჭირდება თანაშემწე. რისთვის წვალობ? მაინც არავის მოსწონს. რაგემ რეალი სონია? რა? ეს თქვენი რეცეპტია? რა თქმა უნდა. მიუახლოვდით ობიექტს. ეს ეხმარება მის ჰიპნოზის მდგომარეობაში გადასვლას. რასაკეთებ? საშინელი სიცხეა. რასაკეთებ? ხო, სიცხეა. თქვენ აშკარად დასვენება გჭირდებათ. დასვენება არ მაცხენდა. მართლაც მჭირდება ეს წეული დასვენება. აი ასე. ვურევთ და ვურევთ. შვენიერია და მომადონებელი. რაღაც მოვეშვი. გრძნობთ, რომ გეძინებათ და ძალიან მოდუნებული ხართ. რა საშილოდ ლამაზი თვალები გაქვს. ახლა კი გრძნობთ, რომ თითქოს სიმძიმე მოგაწვათ. შვიდად ისუნთქეთ. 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 ჩაისუნთქეთ და ამოისუნთქეთ. 3 2 1. შესანიშნავია. შესანიშნავია. თქვენ ჩემი მეგობარი იქნებით. მოლი მუნის მეგობარი და
აღარ მოამზადებთ თევზის წნიას. ქათმის ფეხებით. მოამზადებთ რაიმე. ძალიან გემრიელს. მაგალითად, იტალიურს. ძალიან გემრიელი. იტალიური. მართლაც გემრიელია. როგორ მიყვარს სპაგეტი? სპაგეტი ყველითა და ტომატის სოუსით. ძალიან გემრიელია. ცოტა ნიორის დაუმატე გემოვნებისთვის. ძალიან მაგარია. Fromage and pomodoro. Edna. ძალიან გემრიელია. საკიშეთია, Edna. შენ რა გაგიჟდი? არა. უბრალოდ სადღაც სული სიღრმეში იტალიის სიყვარულმა გაიხვიცა. დრო და დრო ზედაპირზე ამოტივტივდება. რაღაც ადრე არ მახსოვს ამოტივტივებული იყოს. რაღაც ყოველთვის პირველად ხდება. გემნა შეგიძლია პატარები ზემოთ აიყვანო. თქვენს გასინჯეთ მის ანდერსტოუნ. შესანიშნავია. მე არ ჭამ სპაგეტს. სიჩუმე გთხოვ. ძალიან გემრიელია ედნა. თუ შეიძლება სიჩუმე, აქ ხვირილი აკრძალულია. მოლემონ, სადილის შემდეგ კაბინეტში გელოდებით. მოლემ ნახელავი შემიკო, თქვენ მას ბოდიში უნდა მოუხადოთ. ედნა? რა? გონი დასვენება გჭირდება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე ნაყოფიერი. სადილი, რაც კი ბავშვებს მიუღიათ წლების განმავლობაში. ხო, ეს ძალიან გემრიელია, ძალიან. ეს სერილი არის მისტერ და მისის ალებასტრებისგან. გვატყობინებენ, რომ სტუმრად მობრძანდებიან და მოზრდილი ბიჭის შვილა დაყვანა უნდათ. ჩემი აზრი აინტერესებთ ამის შესახებ. ხდებით, ეს რას ნიშნავს? მხოლოდ ერთ-ერთ თქვენგანს აირჩევენ. არც ისე ხშირად იქცევიან ასე მდიდარი და წარმატებული ადამიანები. თქვენ კი ამას ნამდვილად არ ემსახურეთ. ისინი აქ იქნებიან შაბათ შუა დღეს, მე მათ თქვენს თავს წარუდგენ, მაგრამ შვილად აიყვანენ მას, ვისაც მე ავირჩევ. მხოლოდ მას, ვისაც ავირჩევ. გიზელა. წარმატება შემდეგ ჯერზე. აკარია. ეს შენი ბედნიერი დღე იქნება. თავი მოიწესრიგე და გადაიცადე კარგად წარმოჩინდე. შენს გარეშე არსად არ მინდა წასვლა. ჩვენ ამას არ დაუშვებთ. სულ ერთად ვიქნებით. ნუ იტარდე. რამეს მომიფიქრე. თქვენ ხომ შემპირდით, რომ მოლის და როგერს ერთ ოჯახში გაშვილებდით? თქვენი რჩევა არ მჭირდება მისის სტრინგლებარ. ისინი ერთად გაიზარდნენ. მე არ გავდგები გვერდზე და არ ვუყურებ, როგორ ართმევთ მათ ამ ერთადერთ ბედნიერებას. ეს ჩემი გადასაწყვეტია. თანაც უკვე უნდა მიეჩვენონ დამოუკიდებელ ცხოვრებას. და თუ საჭიროა, დავაშორებთ კიდეც ერთმანეთს. თუ თქვენ ამას გააკეთებთ, მომიწევს ამის შესახებ მართლ კომიტეტს შევატყობინო. თუ როგორ ექცევით მომავალს ამ ბავშვებისას, ისინი კი ამას არ მოითმენენ. ვიცი, სადაც ცხოვრობ. აი, თურმე სათხარ. გამარჯობა, დედიკო. აქამდე სათხარ. ერთ ძალიან სერიოზულ საქმეზე მუშაობდი. ძალიან სერიოზულზე. ძალიან მეეჭვება. შენ ხომ არასოდეს ყოფილხარ პროფესიონალი დამნაშავე. ჩემგან განსხვავებით, რა თქმა უნდა. შორინგსის ბანკის გაძარცვას ვაპირებ. შორინგსი? საიუველირო ბანკი? ნამდვილად გაგეშდი, ეს ხომ ფორტ ნოქსის მსგავსია. ნებისმიერ შემთხვევაში გავიგე, რომ მასე გრეგ განგს აქვს თვალი დადგმული. რა სიტყვით უგეტყვი, რომ მათ დავასწრებ და ამისთვის ჰიპნოზს გამოვიყენებ? საერთოდ რაზე ლაპარაკო? ერთი სიტყვით, არის აქ ერთი გოგონა და მას აქვს წიგნი, რომელშიც წერია: პატარა გოგონა და წიგნი. დედა. დედა, ეს წიგნი სრულყოფილია. მას აქვს ძალა აირჩიოს ის, ვინც ჭეშმარიტი ჰიპნოზისტი გახდება. და აუცილებლად მე ვიქნები ის იღბლიანი, ოღონდ წიგნი გოგონას უნდა გამოვარტვა, რომელსაც მუნი ქვია. ობოლთა თავშესაფარში ცხოვრობს.
მონი, ჰიპნოზი, ბანკის ძარცვა. დედიკო, მე უბრალოდ მჭირდება. მედიკამენტებს აღარ ღებულობ? იცი, ამ ყველაფერს ხებს ვერ დავუთმობ. მოვჩეთ. უარესი სისულელით ნუ დაასრულებ ლაპარაკს. დავამტკიცებ ამას. ჰარდვიკის ობოლთა თავშესაფარი. მუნი მეორე სართული. შენაკრა გინდა? აბა მითხარი. განცხადება გვესაჭიროება თანაშემწე. სამსახური გჭირდება? მოდი კანალიზაციიდან დავიწყოთ. ყველაფერს გაწმენ სანამ ბავშვები სკოლიდან დაბრუნდებიან. ყველაფერს. დრინკებლ წარმოდგენა იწყება. სუბიექტი რომ დაჰიპნოზოთ, მის განცდებში უნდა შეაღწიოთ. ფრთხილად იყავით. ბოროტი ადამიანები ცუდად ემორჩილებიან ჰიპნოზს. იპოვეთ ის, რაზეც ძალიან არიან დამოკიდებული. რაიმე ჰობი ან მელოდია ან და საყვარელი ნივთი. გაფარდება. მისის სტრინგლბერგ, ნატურაა გამოსაცვლელი. დამეხმარე, თორემ მარტო ვერ შევძლებ. რა თქმა უნდა, მისის ანდერსტონ. უნდა დავინახოთ, სად მიდიან. ხომ არ გვინდა, რომ რაიმე უბედური შემთხვევა მოხდეს ასეა? დიახ, დიახ. აქეთ მხარეს. სულ ცოტაც. რა მოხდა? მისის სტრინგებლ! მისის სტრინგებლ! ჩქარა, ჩქარა, რაღაცა შინელება მოხდა. კიბიდან ჩამოვარდა. მისის სტრინგებლ! შევდობოთ მაინც მას. სიმშვიდე შეინარჩუნეთ. უბედური შემთხვევა მოხდა. გარდაიცვალა? რა თქმა უნდა, არა. არ მომკვდარა უბრალოდ. ცოტა ხნით დაგვტოვა, წავედით ყველანი საწოლში. აქ არაფერია სანახავი. მალე გამოჯანმრთელდი ტრინგებლ. ძალიანაც ნუ იჩქარებ. უნდა აღნიშნო, რომ ძალიან მოუთმენელი ბრძანდებით, მისტერ ნოკმენ. მე ხომ იცით? როგორც წესი ხელოსნები ჩვეულებრივი კიბით სარგებლობენ. შემოდი, ხერესი დავლიოთ. დილიდან იწყებ, არ დააგვიანოთ. მოხარული ვარ მისის ალებასტ, რომ ჩვენი ერთ-ერთი ახსაზრდელის შვილად აყვანა გადაწყვეტეთ. მოუთმენლად გელოდებოდით შაბათს. შეხვედ რამდე. ჯობს აქედან წავიდეთ. წადი დაგეწევე. რა? უბრალოდ უნდა დავრწმუნდე, რომ ყველაფერი კარგად მიდის. აუცილებლად მოვალ, კპირდები. უბრალოდ წადი. კპირდები.
აუცილებლად. მობრძანდით. თუ იმისთვის მოხვედი როკის გაშვილება გადამაფიქრებინო, ამაოდ გარჯილხარ. ფალებს ნომინაბავ, საშინლად გამოიყურები. ყოველთვის აღტაცებული ვიყავი თქვენი გემოვნებით მოდის სამყაროში მის ანდერსტონ. თქვენი არჩეული მოდელი რეალურად ორიგინალურია. შეხამება კი ყოველთვის შესანიშნავად გამოგდით. დიახ, ყოველთვის. ყოველთვის მომწონდა შეხამება. ფორმები, ფერები. ფერები. თქვენი ქვედა ბოლოს გაფორმება სრულყოფილია. თქვენი პერანგი. ყველა ეს ზოლი. მართალი ხარ? ზოგიერთი ამბობს, რომ დისჰარმონია აღინიშნება, მაგრამ მე ვხედა, შენ ჩემი საცლებით შეაფასე. ჩემი შრომა. სამი. ორი. ერთი. მისმინე ძალიან ნერვიულობ. ზუსტად ვიცი, მოლი აუცილებლად მოვა. რომ არ მოვიდეს, ფული მე დამშება. ნახე, ვინ მოვიდა. ლუზარი. ვისურვებდი ჩვენ ყველა დამშობლები. გვეყოლება. გაიხსენე ბავშობა. როცა პატარა გოგონა იყავი, ბედნიერი. კეთილი. და სათნო იქნები ყველას მიმართ. დიახ. სათნო. ახლა რომელიმე სათამაშო გჭირდება. ეს შენი საუკეთესო მეგობარი იქნება. მეგობარი დაკარგე? მარტო სცენაზე გამოსვლა გაშინებს? არავინ არ გიშვილებს. უიღბლო. ალებასტრებს ეტყვი, რომ გიზელი იშვილონ და არა როკი. გასაგებია? დიახ, გავიგე. მალე, მალე. ჩემი გამოსვლის დრო. ჩანაწერებს შეცვლი, რომ მე და როკი მხოლოდ ერთად გაგვაშვილოთ. დაბადებიდან მიტოვებული? კარებთან დატოვეს? დღემდე არანაირი კონტაქტი? კიბეზე დაკტოვეს. მუნ მარშმელოს ყუთში. ასე დაგერქვა სახელი. გამოდის ისინი არ გარდაცვლილან. უბრალოდ მიმატოვეს. როკი! ახლა კი ჩვენი კონცერტის საკვანძო დუეტი. ასრულებენ მოლი მუნი და როკი სკარლეტი.
გასცო სამართლობა. ჩვენ საუკეთესოები ვიყავით. უნდა გაგვემარჯვა. როგორ არის როკი? არ გამოვიდა? ისეთი განცდა მოგს თითქოს წარსულში დავბრუნდით. დიდხანს ლოდინი აღარ მოგიწევთ. იმედი ამიიღებთ ამ მოკრძალებულ შემოწირულობას. გმადლობთ. ნოუთბუქებს შეიძენთ ბავშვებისთვის. დედი, მადლობას გიხდით. არაფრის. ჯიმი დოჯერი. მაგარი მანქანა არა? აი თურმე სატყობილ ხართ? რა შესანიშნავია თქვენი ხილვა? აბა, ჰეზელ, ხოჩაღო. მისტერ და მისის ალებსტერები ჩამოვიდნენ ლონდონიდან. აირბინე და თავი მოიწესრიგე. შენ ხარ ჩემი პირველი არჩევანი. გაგიჟდა. ჩემი დათუნი ყავს. აი ჩვენც მოვედით. აი ისინიც. მათ შორის არის ისეთი, ვისაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოთ. გამარჯობა, მე როკი ვარ. მიხარია თქვენი გაცნობა. მოუთმენლოდ ველოდებოდი თქვენთან შეხვედრას. არა, არა, როკი. ჩვენც მოხარული ვართ. ახლოს მოდი, როკი. შენ შესახებ მოგვიყავი. მგონი აქ პატარა შეცდომა. მიყვარს სუფთა ჰაერზე სირბილი? ისტორიული წიგნების კითხვა და გიტარაზე დაკვრა. უფრო მეტად კლასიკის. მეც ასევე. მოლი, სათაი კარგე. ალაპასტრები მოვიდნენ და როკი აირჩიეს. ის მიდის. არა. როკი. გაჩერდით. როკი, რას აკეთებ? რას აკეთებ? ჰეზელი უნდა ყოფილიყო. მე მინდა დაწასლო მოლე. წასვლა შენ არ შეგიძლია წასვლა. მე ხომ ყველაფერი უკეთესობისკენ შევცვალე. შენ პირდი რომ ჩემთან ერთად იქნებოდი, მაგრამ იქ არიყავი. არა და შენ პირდი. წასვლის დრო არის, ჩარტ. არი დარდომოლი, ის დაბრუნდება. შენ არ გინახავს როგორ მიყურებდა. მაშინ შენ უნდა გაიმგზავრო მის მოსაძებნად. უბრალოდ არ შემიძლია თქვენი მიტოვება. ჩვენზე არი დარდო. კარგად ვიქნებით. უბრალოდ დაბრუნე ის უკან. რაც შეიძლება მალე. აქ გჭირდება ის საშობაო ღონისძიებაზე. მე ამას შევძლებ. ლონდონი. სად არის წიგნი? მე თქვენ გიცნობთ? მომეციჩქარა. თქვენ ბიბლიოთეკაში იყავით. წიგნი დამიბრუნე. რომელი წიგნი? არა. არა, უბრალოდ დამიბრუნე. კარგი, მაშინ. საძაგელი ქნილება.
ჩერე. სად მიბრძანდებით? ლონდონში, მაგრამ ეს დაქირავებული ავტობუსია, თქვენ არ შეგიძლიათ ამით მგზავრობა. მაგრამ მე აუცილებლად უნდა მოხვდე ლონდონში. უნდა მოხვდე, მაგრამ არა ამ ავტობუსით. მოდი დედიკოს დაუბრუნდი. მე უბალი ვარ, დედა არ ყავს. ამ ავტობუსში აუცილებლად უნდა ამოვიდე. თქვენ კი ძალიან გინდათ ჩემი დახმარება. არც კი ვიცი, შევძლებ თუ არა. შეჩერდი! გააჩერეთ ავტობუსი! დღეს როკის ვერ ნახოთ, პეტულა. ჯერ უნდა გავარკვიო საცხოვრებს. ჩვენ კი სადმე ხომ უნდა დარჩეთ? თავს გაუფრთხილდი, მოლი. ვეცდები. მადლობა. კარგად. პეტულა, დროა ისევ ჰიპნოს მიმართოთ. თქვენ აქ მუშაობთ? დიახ. ეს ჩვენი სასტუმროს საუკეთესო ნომერია. ტემპერატურა აქედან რეგულირდება. განათება და ყველა საჭირო მოწყობილობა აქ არის. ეს კი სასადილო ოთახია. მაგარია. ეს ბიგ ბენია? დიახ. ჩვენ ყველა თქვენს მოთხოვნას დავაკმაყოფილებთ. თუ საჭირო გახდა, ძაღლები სპეციალისტი სპეციალურ მომსახურებას აღმოუჩენს თქვენს ძაღლს. ეს კი აივანია. რა საოცარია. როკი გაგიშდება, ისე მოეწონება ეს ადგილი. ტურისტული ავტობუსი ლონდონში გაემგზავრა. სად დატოვებდა მას? საჯანდაბაშია. მას უნდა დავემსგავსო, პეტულა. კიუ. ყველას უყვარხარ. დილა მშვიდობის ლონდონო. რა მშვენიერი დღეა საშობაო შოპინგისთვის. ახლა კი როკი. Mr. Duncan Albastery. Montparnasse's Metormete Avenue. London W163CSD. მადლობა. წარმატებულ დღეს გისურვებთ, მადამ. ფიქრობ, ვიცი შენ და შენი ძაღლი რატომ მოხვედით აქ? Ну нервилоб. Аравис ветки რომ მომბელი ხარ. ასე არ არის? ეს რატომი ფიქრეთ? აგიხსნი. შენ უფრო მეტად ჯიუტი ხარ ვიდრე სხვა დანარჩენები, ხომ ასეა? თქვენ საბოლს გახოთ. აქედან ხომ არ გამაგდებთ? მოდი უბრალოდ ერთი დღით შევთანხმდით. მადლობა. და კიდევ მისმუნ. გთხოვთ.
ჩემი მომსახურე პერსონალის მენეჯერს ნუ დაჰიპნოზებთ. კარგი კოვბოი. დავიწყოთ ერთი ნაწილი ანჯელას. სახლში დამზადებული მიუსლი. შესანიშნავად მიდის. კარგი, გასაგებია. ვნახოთ კიდევ რა გვაქვს. უცხიმო სოიოს რძე ან ბრინჯის რძე. იოგურტი? პრობიოტიკური? დილომშვიდობის, რიჩარდ. იმედია, რომ კარგად გამოიძინე. ახლა კი ვფიქრობ, ყველაფერი გაქვს, რაც შენ გსურს. სვეტლანა ყველაფერს გააკეთებს სწრაფად, რასაც კი შენ ისურვებ. არა, გმადლობ, ყველაფერი მშვენიერე, მისის ალაბასტერ. ანჯელა დამიძახე. შეგიძლია? დედიკოც დამიძახო. გამარჯობა. დიახ, დიახ, სავსებით მართალია. რიჩარდ ფიქრობ შენთან სტუმარია. ჩემთან? მოდი, ნუ ალოდინე პატარა ქალბატონს. მოლი, როკი. აქ რას აკეთებ? ლამაზი პიჯაკია. თმებიც მშვენივ რად გაქვს. როგორ მიპოვე? პეტულა? ეს რაღაც აკეთებს აქ. დიდი ისტორია. იმდენი რამ მაქვს შენთვის მოსაყოლი. ნამდვილად გაუგნდები, რომ ნახო სათურჩები. ეს გასაოცარია. მე ადამიანს ვაჰიპნოზებ. შემიძლია საოცარი რაღაცეები გავაკეთო. ჩვენ ერთად გასაოცარ რაღაცეებს გავაკეთებთ. რაზეც კი ოდეს მე გვიოცნებია. მე არ სადარწმუნო. როკი მაპატია, ნიჭი ერთა კონკურსზე იმედი გაგიცრუ. ეს არ არის მნიშვნელოვანი. ახლა ეს ჩემი ოჯახია. რიჩარდ? ეს არ არის შენი ოჯახი, შენი ოჯახი მე ვარ. რიჩარდ, ყველაფერი რიგზეა? დიახ, мама, უკვე მოვდივარ. რიჩარდი, мама? მოიცადე, მოიცადე. აი ეს ადგილი, სადაც მე ვარ გაჩერებული, საოცრება. შეგიძლია იქიდან მთელი ლონდონი დაინახო. ნახვამდის, მოლი. მაპატია, მაგრამ უნდა წავიდე. ახლა რა უნდა ვქნათ, პეტულა? ვფიქრობ, მხოლოდ მე და შენ დარჩით. ის ყველგანაა. ქალბატონებო და ბატონებო, მის დევინა ნატელი. სწორედ აქ, ჩარლი კუპერის სტილის შოუში. აბა, დევინა. მოგვიყევი შენს ბოლო წამოწყებაზე. კარგი, ჩარლი. მე ტელევარსკვლავი ვარ. უამრავ ადამიანს ვუყვარვარ. ჩვენ უბრალოდ ვეძებთ გზებს, რომ ეს მეტნიერება ყველას გავზიაროთ. უამრავ ადამიანს ვუყვარვარ. უბრალოდ აფეთქებას ვაპირებ. ისეთი კარგი უნდა იყოს, რომ პოპულარული გახდე. და შენ მუშაო პროდიუსერ ბარი რიქსთან, ლონდონის ვარსკვლავების შემქმნელთან. ის საუკეთესოა. ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს. მართლაც ძალიან დიდი გეგმები გვაქვს. ჩვენ დამატებით მომღერლებსა და მოცეკვავეებს ვეძებთ. თუ თქვენ გსურთ ჩემი გასაოცარი შოუს ნაწილი გახდეთ, დღესვე ამ სტუდიაში თქვენ მოგისმენთ. მოსმენა ტელევიზიაში? ტელევიზიაში. მადლობა თქვენ და მადლობა ყველას. პეტულა, ვარსკვლავი უნდა გავხდე. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენს წინაშია ცნობილი მის მოლი მუნი. მინდა ბარის დაველაპარაკო, ახლავე. არა, უთხარი ბარის, რომ მისანახავად მოვდივარ. ახლავე უნდა ვნახოთ. ამაზე თანხმა არ არის. უთხარი ბარის, რომ მის ნატალი ამას არ დათანხმდება. ბარი, სათხარ, მე გავაკეთებ ამას. დევინა, მოძრაობები არასწორია, მუდმივად მეჯახებოდნენ, ან სცენის უკან ვიდექი. ის ვარსკვლავია. ყველაფერს შევწვლი, დევინა. ის წინ უნდა იდგეს და ცენტრში მთელი დროის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ამას მოვაგვარებთ. სხვა ქორეოგრაფი მოძებნე. და სინჯები გააუქმე.
გათავისუფლეთ აკაურობა. ეს ნომერი თვალდახუჭულმა შემიძლია შევასრულო. themselves I'm a star სინჯები გაუქმდა მოუსვი აქედან Mr. X დაიკარგე აქედან ან დაცვას გამოიძახებ თქვენ საუკეთესო ხართ ამ ბიზნესში ვინ ხარ ეს რთული იქნება ადამიანები შენგან ბევრს მოელიან თქვენ კი საოცრად მღერით თქვენ შეგიძლიათ გახდეთ შეგიძლიათ ნამდვილი ვარსკვლავი გახდეთ მართლა ასე ფიქრობ განსაკუთრებით ეს ნაწილი მომწონს if they could see for themselves ხო მეც მომწონს if they could see for themselves I'm a star. გეუბნები ჩარლი ეს ინამდვილია, ის ნამდვილი საჩუქარია. სრულებით სერიოზულად ვამბობ, მინდა რომ მან დევინა შეცვალოს და ეს შოუ საოცარი იქნება. შესანიშნავი. მას ყველა შეიყვარებს. მართლა ფიქრობთ რომ გაჩუმდი? შენს თვალებს შეხედე. გეუბნები. შენ ვარსკვლავი ხარ. ფეხსაცმელი არ არის პატარა, უბრალოდ შენმაც მე ვარასწორად. დაუჯერებელია რომ მან ეს გამიკეთა. ჩემი ბრალი არ არის. არი ნერვიულად ძვირფასა დედიკო ყოველფერს მოაგვარებს. ღვთისგულისთვის ფრთხილად. დებილი, იდიოტი. მე დავამთავრე. ეს ჩემი სიმღერა. ეს ჩემი სიმღერა. უკვე აღარ. გახმოვანებულია აჭარანეთ.com-ის მიერ. ზურფასო, ჩვენ ნამდვილი გადარბენა გვაქვს. ფოტოსესია ნაშუადღებს ხოლმე კიდევ უფრო მეტი. დღეს აღამოს ჩარლი კუპერის შოუში იქნები. ქალბატონებო და ბატონებო, მის მოლი მუნი. მოგესალმებით. და კიდე ვინ არის ჩვენთან სტუმრად? ბედულა, ჩემი საუკეთესო მეგობარი. ალბათ ეს ის საიდუმლოა, რის გამოც დევინა გაათავისუფლეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თანახმაა, რომ ის ჩაანაცვლა ნამდვილმა მომნოსხველმა. გმადლობთ. აქ ძალიან მომწონს. ახალი ჩემთან მჭირდება, ახალი ფეხსაცმლის შესაფერისი და კიდევ და უამრავი კაბა მჭირდება ჩემი წვეულებებისთვის და კიდევ აუცილებლად მჭირდება სამკაული. ეს ხომ მე ვარ? შეხედეთ, ის არის. ყველაფერი კარგადაა, თავად გაუმკლავდები.
ეს ხომ ნამდვილი საზისხრობა. პეტულა, ძვირფასო, ახლა არ არის ამის დრო. ეს არც ამის ადგილია და არც არაფერი. წადი აქედან. შენ შესანიშნავი ხარ. ასეთი რა გაუკეთამად? ვფიქრობ, ერთი კვირა რეპეტიცია დაგჭირდება. ლონდონი ვერც კი წარმოიდგენს, რა ჰიტს ვუმზადებთ აქ. ღმერთო ჩემო, არც მიფიქრია რომ გამოვიდოდა. მაგრამ იყო ცნობილი ეს მშვენიერია. შენ არ შეგიძლია სიმღერა, არ შეგიძლია ცეკვა, უბრალოდ არ შეგიძლია ეს წაართვა ადამიანს ყველაფერი. მე ამ ყველაფრისთვის ძალიან ბევრს შრომობდი. ორი წუთი დამითმე და ყველაფერს აგიხსნი. შენ მათ ალბათ გადაუხარი ან რაიმე მსგავსი, რაც არ უნდა გაგეკეთებინა, გპირდები. ეს არ გაგივა და ის მე უკვე მეკუთვნის. და შეწყვეტა ჩემი მონოსხვა. გესმის? ყველა გაიგებს, რომ სრულიად უარგისი ხარ. საზოგადოება რომ დაიჰიპნოზო, საჭიროა მათ თვალებს შეუყურო. დაჟინებით უყურეთ საკუთარ თვალებს. თუ ეს წარმატებით გამოგივათ, თქვენი სახის ფორმა შეიცვლება და თქვენ იგრძნობთ თქვენს თვალებში ნათებას. ეს გამორჩეული ძლიერი უნდა იყოს. საზოგადოების დასახიპნოზებლად განსაკუთრებული უნდა იყოთ. ასეთ შემთხვევაში 10 ადამიანის დაჰიპნოზება მოგიძებთ. მხოლოდ 10? სულ ეს არის? არ ვიცი გამომივა თუ არა ეს პეტულა. Wow. გასაგებია. მინდა რომ აკიყო ჩემთან ერთად მოლე. მე გაჩვენებ დედა როგორ შევაღწევ შიგნით ჰიპნოზის დახმარებით. ჯან დაბა ეს წიგნი მჭირდება. მოლი, მონი გისმენთ? მოლი, ეს მე ვარ, ჯერი. ჯერი! როგორ გაიგე სადვიყავი? ჩვენ შენზე რადიოში მოვისმინეთ. მისის ტრინკლბერგი როგორ არის? უკეთესადაა, მაგრამ ჯერ კიდევ საავადმყოფოშია. და მის ანდერსტონი გაქცევთ ყურადღებას მას შემდეგ, რაც უკეთესი გახდა. ის ჯერ კიდევ ხალისიანია. საშუალებას გვაძლევს ჩვენს თავს თვითონ მივხედოთ. ედაზე რას მეტყვი? ედნა წავიდა. მან გადაწყვიტა იტალიაში წასულიყო და თავის რესტორანი გაიხსნა. როკი იპოვე? ხო. ბედნიერია იმით, სადაც ახლა არის. შენოდის დაბრუნდები სახლში, მოლი. დამელოდე ჯერი, მეორეზე არ უნდა უპასუხო. დიახ, თქვენი ლიმოზინი ქვევით გელოდებათ, მისუნ. მადლობთ. ჯერი, უნდა გავიქცე. მოგვიანებით დაგირეკა. ნახვამდის. დედი? აბა. ეჩქარება. ეს ჩემია. ახლა ჩემი გახდა. შოუ მართლა იყიდება? უმჯობესია დაიჯერო ეს პატარა. მილიონობით ადამიანი უყურებს ტელევიზორს. მილიონობით. მზად ხარ? მიდი და გააკეთე ეს. To name as many things that Rick Astley is never gonna do. Hello Macapaka. ერთი წუთით. მოლი,
გარემო შეიძლება ავტოგრაფი. რა თქმა უნდა. მოიცა ეს სახელი სადღაც უკვე გამიგია. გოგონა? და ციგნი არა? რიჩარდი გიტარას დაუკრავს. ვფიქრობ ეს ყველაფერი ტრაპეზის შემდეგ უნდა გავაკეთოთ. ეს ტოკიოს შემოთავაზება თუ ხელსაყრელი გამოდგა, შიშობ რომ დიდი ხნით მოგვიწევს წასვლა. რიჩარდისთვის კი სკოლა-ინტერნატი დაგვჭირდება. მართლა? რატომ არ შეგვიძლია რომ ის ჩვენთან ერთად წავიყვანოთ? ღმერთო, სკოლის გაცდენა მოუწევს და მუსიკალური კურსებიც. გამარჯობა დედიკი. უკვე იპოვე ის? ჯერ არა. შეგიძლია მისი ნახვა პორტლენდის ტელესტუდიაში სცადო? ის იქნება ყველაზე მაგარი ტელევარსკვლავი მსოფლიოში. მოლი მუნი? რას გულისხმობ? წიგნით ანექს და მგონია რომ ყველაფერს იქედან სწავლობს. რა ქვია იმ ტელესტუდიას დედა? პორტლენდის სტუდია. როგორ გამოთქვა მამას დედა? ღმერთო ჩემო, საერთოდ ვერ ხვდები რატომ დავკარგე შენთან დრო. ნება მომეცით. წარმოგიდგინოთ. რიჩარდ ალბასტერი. და მისი განსაკუთრებული ნიჭი. მართლა შემიძლია. რიჩარდ, დამანახე რომ შენ ნამდვილი მამაკაცი ხარ. მიდი. მიდი რიჩარდ. ნუ იქნები პათეტიკური. დაუკარი. არ დაუკრავ. და არც არანაირ სკოლა ინტერნეტში არ ვაპირებ წასვლას. ვფიქრობ, არც ისე გვიანია მის უკან დაბრუნება. კარგი პიტნის ჩაი მიირთვით ან ყავა ან ღვინო. ხუთი წუთი დარჩა შოუს დაწყებამდე. ყველაფერი გავაკეთე რაც შემეძლო პეტულა. ეს იმუშავებს. კალბატონებო და ბატონებო, დაიკავეთ თქვენი კუთვნილი ადგილები შოუს, სადაცაა დაიწყება. ბელ, ჩქარა უკვე იწყება. მოლი მუნი, ვეღარ ვიტყვი ისე მინდა მისი ნახვა, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მოლი მუნი. ხო, ნება მომეცი ეს შევძლო. გამარჯობა ყველას. მოხარული ვარ რომ აქ ვარ. თქვენ ყველას გაინტერესებთ ვინ ვარ მე. კარგი. თვალებში მიყურეთ. თქვენ გსურთი ხილოთ და მოისმინოთ ყველაზე საოცარი და წარმოუდგენელი და ამაღელვებელი შოუ, რაც კი ოდესმე გინახავთ. და თქვენ ამას იხილავთ. თქვენ ამას შეიყვარებთ. გამოვიდა. Oh,
Richard? Richardi არ ვარ. Rocky ვარ. შენ უმადური და ნებიერა პატარა ბიჭი ხარ. როგორ გაბედე? კარის ჩაკეტვა. შენ ახლა ჩვენთან ხარ, Richard. ჩვენ მხოლოდ კარგი გვინდა შენთვის. Richard, სამამდე ვითვლი 1 2 3 4 გაფრთხილებ 5 6 7 Richard ლიმონი. კარის კიბესთან დადოვეს. ობოლია. როგორ დავაჰიპნოზოთ პრბო? აი როგორ გააკეთე ეს. ვინ ხარ? მე ვიმარ? შენ რა გამოქვაბულში ცხოვრობ? აქედან გადიან, ახლავე დაცვას გამოვიძახებ. ციგნი მომეცი ძვირფასო? ალბათ ხუმრობ. პატარა საშინელო კაცონა. ყველაფერი რიგზეა. ყველაფერი რიგზეა. არ მომეკარო. ციგნი მომეცი ჩქარა. ჩქარა. ესე გულისხმე? მომეცი. დიახ, დიახ, ახლავე შევამოწმებ. სიმშვიდეა. აბარაკენი, იპოვე ციგნი, თუ ისევ ზიხარ დაცერა თითებს ათამაშებ. ბევრად მძიმე დღეა, დედიკი. ახლა კარგად მისმინე რასაც გეტყვი. მე საკმაოდ კარგი კონტაქტები მაქვს და ვიცი რომ კრეკი და მისი ბიჭები ხოლდილით შორინგ ბანკის გაძარცვას აპირებენ, ასე რომ იმის შემდეგ, როდესაც ისინი ყველა რთულ სამუშაოს შეასრულებენ, შენ მათ გაძარცვავ. შეგიძლია გამოიყენო ყველაფერი, რაც ჰიპნოზისათვისაა საჭირო, რასაც შენ ლაყმობ. ჯერ ბოლომდე ვერ მოვიპარე ციგნი. გოგოსგან. ციგნი არ გჭირდება შენ, ახლა უკვე გოგონა გჭირდება. მან უკვე ის მთლიანად შეისწავლა. გულისხმობ რომ ის უნდა გავიტაცო? დევინას მსგავსი არ არის ბარი. ექიმს უნდა გაესინჯოს. მოლი მუნი. დაუჯერებელია. სერიოზულად?
თქვენ მართლა ფიქრობთ რომ ეს ბავშვი ნიჭიერია? მოლიმუნ, შენ ვარსკვლავი ხარ. კეთილი იყოს შენი მობრძანება შოუ ბიზნესში. მოლი, როგორი გრძნობა იყო ცნობადი სახე? ისევ გრძნობ თავს როგორც ახლში. ხომ არ გონიათ რომ ცნობადობა შეცვლით? რა თქმა უნდა არა. ალბათ ძალიან ამაყობს თქვენი ოჯახი თქვენით, ისინი აქ არიან თქვენს გვერდით. მათ ეს ვერ შეძლეს. შენ ვარსკვლავი გახდი. შენ გარშემო ყველა გოგონა ოცნებობს ამ ყველაფერზე. მითხარი არის დედამიწაზე ის ერთი ადამიანი, ვისაც ყველაფერს გაუზიარებდი. ყველა ეს ადამიანი მოვატყუე. მოვატყუე პეტულა ამის გამო, ძალიან ცუდად გრძნობ თავს. სინამდვილეში არც ერთ მათგანს არ ვიყვარავ. გარდა ჩემი ნამდვილი მეგობრისა. როკი ძალიან მენატრება პეტულა. აი სატყოფილ ხარ მოლი. უნდა გამოიცვალო შოუ შემდგომი წვევლებისთვის. პეტულას მე დავიჯერ. დევიდა? ვიცი რაც გააკეთე. და შენ ისე იდუმლოც ვიცი. უბრალოდ ყველა დაიჰიპნოზე რომ ის მიგეღო რაც გინდოდა. 6 წელი ბალეტის გაკვეთილები, სიმღერის გაკვეთილები და ამ დროს შენ ერთი წამწამის ფახურით და ვალსით ყველაფერი მოიპოვე. მართალი ხარ დევინა. ეს ყველაფერი შენ გეკუთვნის. უბრალოდ მინდოდა ის მქონოდა რაც შენ გაქვს. მაგრამ ნამდვილი ვარსკვლავი შენ ხარ. მეგონა უკეთესად გამომივიდოდა, მაგრამ საერთოდ არაფერია. არ გამომივიდა და ახლა კი ეს ყველაფერი საერთოდ არ მჭირდება. ეს შენი ციგნია. მადლობა. სულ ცოტა ხნის წინ ნამდვილი მონსტრი ვიყავი. ჩვენ ორივემ დაუშვით შეცდომები დევინა. ახლა კი სახლში დაბრუნების დროა. გამოდი შენობელი არ ხარ? ხო, ობელი ვარ. მაშინ გამოდის ოჯახი არ ყავს. ხო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ არსებობენ ადამიანები, ვისაც არ უყვარვარ. მე კი მენატრებიან ისინი. ყველაფერს აკვტოვებ. მოლი, ძვირფასო. რაგაცვია, ნახევარ საათში ჩარლი კუპერთან გაქვს ინტერვიუ. შემდეგი წვეულებაა. შოუდან მივდივარ, ბარი. სიმართლე რომ გითხრა, საერთოდ არ მაინტერესებს. მოლი, არ გინდა. კარგი, არ გინდა ხუმრობა. უბრალოდ კონცენტრირდი ცეკვაზე და სიმღერაზე. თქვენ თქვით, რომ ვარსკვლავი რომ გახდა, ეს ძალიან უნდა გინდოდეს. ხოდა მე მივხვდი, რომ ეს სულაც არ მინდა. ჩემი მეგობრები უფრო მნიშვნელოვანია. ძალიან მენატრებიან. ასე რომ აქედან მივდივარ. შენ უმადური პატარა გოგონა ხარ. მაპატიე, ბარი. შენ არავინ ხარ. იცი? შენ გამო ნამდვილი ვარსკვლავი გავათავისუფლე. რატომ არ გინდა წახვიდე და დაიბრუნო? ის გასახდელშია. დევინას თხოვა დაბრუნდეს? ის არ დაბრუნდება, ის მონსტრია. ის ლამაზ მანი და შესანიშნავია. ბევრად უკეთესი ვიდრე მე. ასე რომ ის აუცილებლად იმსახურებს კიდევ ერთხელ. უბრალოდ წარმოიდგინე პუბლიკა როგორ შეხვდება ამას იდუმალებით მოცული ლიდერი და დევინა ძვირფასი ნათელის დაბრუნება. შედევა ტვინზე. დევინა ახალ შოუში მასშტაბური იქნება. ქორეოგრაფი, მოცეკავე გოგონები და ასე შემდეგ. საოცრება იქნება. მოგწონს? დიახ. როდის დავიწყოთ რეპეტიციები? ნებისმიერ დროს. ნამდვილი გენიოსი ვარ. დევინა. ძვირფასო. ზღაპრულად გამოიყურები. ცოტა კამათი მოგვიწევს. პეტულა. როკი. მოლი, როგორ მენატრებოდი? მე კი შენ მენატრებოდი, როკი. შენ საძებნად მოვიდა ახალგაზრდა ბიჭონა სასტუმროში, ვიცოდი სადაც იქნებოდი და მოვიყვანე. გმადლობთ.
ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ჩვენს მეგობრებზე, გესმით? ახლა კი მშვიდად დაბრუნდით სახლში. ალაბასტერები ვერასდროს გახდებოდნენ ჩემი ოჯახი, საშინელი ხალხია. მაგრამ შენს რას მეტყვი? ახლა ხომ ვარსკვლავი ხარ? ხო, მაგრამ ეს ჩემი არ არის. მეგონა ყველაფერს უკეთესობისგან შევცვლიდი. რას გულისხმობ? ეს ციგნი ვიპოვე. ის გვასწავლის, როგორ დავაჰიპნოზოთ ადამიანები. ხო, თავიდან სახალისო იყო. ედნა თავის სპაგეტით. მის ანდერსტონი. მაგრამ შემდეგ ყველაფერი ისე აირია. წამოდი. წავიდეთ, უმჯობესია თავშესაფარში დავბრუნდეთ. მე ჰიპნოზი გავუკეთე პროდიუსერს, რომ ავიყვანე და მთელ აუდიტორიას. მთელ აუდიტორიას? ეს ხომ შესანიშნავია, მოლი. შენ ხომ ყველა ტელევიზორში იყავი მთელ მსოფლიოში. მის მონ, თქვენთვის წერილია. ესე საადატოვეს. მადლობა. მარტო გამოდი. თუ პოლიციას შეატყობინებ, შენი ძაღლი მოკვდება. ბედულა, გაიტაცეს. მარტო უნდა გავიდე და შევხვდე. პოლიციას შევატყობინოთ. არ შემიძლია, მიხვდებიან რომ ეს მე გავაკეთე. მარტო ვერ წახვალ. გეგმა გჭირდება, გესმის? მან არ იცის ჩემ შესახებ. ჩვენთვის ხელსაყრელია. მან თქვა რომ მარტო მივიდე. როდიდან დაიწყეთ იმის კეთება, რასაც დასრულები გვეუბნებიან? წავედით. ყურადღებით მომისმინე. ეს შენ ხარ? ნამდვილად შენ ხარ? ამას რატომ ატარებ? ვიცი რომ ეს ყველაფერი წიგნში ისწავლე. ჩემთან ეს არ გაგივა. ერთი პატარა დავალება მაქვს შენთვის. გააკეთე რასაც გეტყვი და შენ და შენს ძაღლს გაგათავისუფლებთ. ბანკი გავძარცვა? არ შემიძლია ბანკის ძარცვა. მე კრიმინალი არ ვარ. თავს მოიტყუებ. შენი ტყუილებით დიდება და ფული მიიღე. უბრალოდ ვცდილობდი. ჩვენ ბანკს კი არ ვძარცვავთ. ჩვენ ვძარცვავთ ხალხს, რომლებიც ბანკს ძარცვავენ. კრეგი. შესანიშნავია. დავუცდით სანამ კრეგის ხალხი არ გამოვა სატვირთოთი ბანკიდან. ეს იქნება ძვირფასეულობით სავსე და მაშინ შენ იმას გააკეთებ, რაც მეკითხარი. საიდან გაჩნდა? ან საწავიდა? ეს ნამდვილად ჩემი გოგონაა. გამოდი. მიდი. გავაკეთე ის, რაც მითხარი. შენ პირდი რომ გამათავისუფლებდი. შეძვერი. ჩკარა. ჩვენ ხომ მოვილაპარაკეთ? მაგრამ ეს შოუ ბიზნესია. როგორც ხედავდე, დიკო, დადგა შენი შვილის დიდების დროც. ძაღლი ყუთში ზის. არა, მეორე ყუთში. რა არის ეს? თვალის ფერადი გარსის საიდენტიფიკაციო.
იდენტიფიკაცია უარყოფილია. გაეცალეთ ტრანსპორტს. გაეცალეთ ტრანსპორტს. უსამართლობა. აიყვანეთ. დედიკო. გამარჯობა, შვილიკო. საით გაგიწევია? გრეგ. ერთის წინააღმდეგ ხართ? ეს ხომ შენი მთავარი კონკურენტია. მე და ტონი მომვილაპარაკეთ. სანამ ჩვენს ძალებს გავაერთიანებდით. ასე არ არის, ტონი? საკმაოდ ბებერი ხარ ამისთვის. კარგად დაფიქრდი, სანამ წინადადებას დაასრულებ. პეტულა! როგორც იქნა, მოხარული ვარ, რომ შეგხვდი. შენ ისეთი ჭკვიანი გოგონა ხარ. იდეკი სადაც გახარ. ფიქრობ, რომ არ ვიცით, ვისთან გაქვს საქმე. ფანტასტიურად დაჰიპნოზე ნახევარი მსოფლიო. ჩემი ორი ბიჭი ბანკში სრულიად მარტო დავტოვე. ახლა კი არის რაღაც, რაც ჩვენთვის უნდა გააკეთო. ის, რაც ჩვენთვის უკვე ცნობილია. ჩემმა სულელმა შვილმა არ იცის. თვალის ფერადი გარსის იდენტიფიკაცია. მიდი. იდენტიფიკაცია უარყოფილია. არ შემიძლია, ეს ხომ მანქანა. კონცენტრაცია მოიკრიბე, თორემ შენი ძაღლი ხორცად გარდაიქცევა. მიდი. იდენტიფიკაცია შეუძლებელია. ვიცი რომ გამოგივა. მორჩე სისულელეებს. იდენტიფიკაცია შეუძლებელია. მიმდინარეობს იდენტიფიკაცია. მიმდინარეობს იდენტიფიკაცია. იდენტიფიკაცია ხელმისაწვდომია. არის. ჩამოხდი. ბინგო. ორივე ჩაკეტეთ. ესენი კი მანქანაში გადავიტანოთ. კარგი. დედა. რას მიშვები? რა დაგემართა, შვილიკო? ყველაფერი, რასაც ვაკეთებდი. რასაც ვცდილობდი, მშობელ დედას ეკუთვნის. ახლა კი დედიკომ მიგატოვა. ყველაფერი არც ისე კარგადაა. ჩემგან თანაგრძნობას ნუ ელოდები, ნოკმენ. მოიპარე, რაცა გეკუთვნოდა. მართალია, ორივე დამნაშავე ვართ. ნუ ლაპარაკობ. ფიქრობ, საკუთარი თავი შენ თვითონ შეიყვანე ამ მდგომარეობაში. მართალია, ორივე დამნაშავე ვართ. შენ მართალი იყავი. ტყუილი ვთქვი, ცუდად მოვიქენცი და დავკარგე საუკეთესო მეგობარი. და იქნებ არ დაგიკარგავს. როკი. მას უნდა რომ სატვირთო ისევ ჩაკეტო, სარკის და თვალის მეშვეობით, როგორც კი მძარცველები შევლენ. მიდი, ტონი, დამეხმარე. რაღაც უცდი. ცოტაც და დავასრულებთ. გამომართვი. აქ ჩალაგე, აქ. არ შემიძლია. ძალიან შორს არის. მე ვნახე შენ როგორ გააკეთე ეს სცენაზე გამადიდებელი ლინზით.
თვალის ფერადი გარსის იდენტიფიკაცია. იდენტიფიცირებულია. ჩაიკეტა. არის. გამოვიდა. პატარა ურჩხულო. მოლი, შენ შეძელი. როკი საოცრება იყო. ახლა ვე გამოგიყვან აქედან. მას რა მოუხერხოთ? ფიქრობ ის ჩვენთვის პრობლემას აღარ წარმოადგენს. მათთან კი? ყველაფერი უნდა გავარკვიოთ. უნდა დავაბრუნოთ ყველაფერი. მართლა ბედნიერად გამოიყურებიან. უნდა დავაბრუნოთ მთელი ეს ურფასეულობა. ასე არ არის ნოგმელ. დიახ. საიდუმლოებითაა მოცული ორი კრიმინალის საქმე, რომელიც დღეს დიდი ტიპონის ტრეფელგერის მოედანზე. პოლიცია ვარაუდობს, რომ ისინი საიდუმლოდ ხელმძღვანელობდნენ შორინგის ბანკის ძარცვას. ნაძარცვის ძვირფასეულობა ნაპოვნი იქნა 857 გნომების ბაღში. ეს ნამდვილი საშობაო თავსატეხია. უთხარით, რომ ბრაიერსვილში მიდიხართ. და გეტყვიან სად უნდა გადაშდეთ. და შენ ასაპირებ ნოგმენ. კიდევ ერთ ბანკს გაძარცვა? არ მინდა დედაჩემებით დავასრულო. ციხეში. ის ერთადერთი იყო, ვინც გამაჩნდა. მეგობრები გჭირდება. ჩვენ ვიქნები ჩენი მეგობრები. იცი სადაც ვართ. შეგიძლია გვესტუმრო? მადლობა. აუცილებლად მოვალ. კარგი, წასვლის დროა. თორემ დაიგვიანებთ. ბედნიერი შობა. თქვენი ფული საშობაო საჩუქრებში დავხარჯეთ. ხო. მიტოვებულებით გამოიყურება. ვიმანავნებ ყველაფერი კარგადაა. როცა ჯერიმ დამირეკა? ახლა ფიქრობ, რომ ძალიან მოწყენილი ხმა გქონდა. ნეტავ სად არიან? სად არიან? მოლი! როკი! ჯინქს! პეტოლა! მოლი! როკი! თქვენ უკვე სახლში ხართ! ძალიან მოგვენატრეთ! მოლი! აქ რა საკეთებ? რატომ დაბრუნდით? მეგონა გიშვილეს. გეგონა. მიგვატოვე მოლი. არა. ლონდონი მშვენიერია, მაგრამ იქ რაღაც გვაკლდა. სპაგეტი? არა, რუბი სპაგეტი არა. თქვენ ყველაზე მეტად თქვენ მაკლდით. შენც მოგიტანეთ საჩუქარი ჰეზელ. გმადლობ. საჩუქრები ყველასთვისაა? რა თქმა უნდა, ყველასთვის არის საჩუქარი. ვერ გავიგე, სად არის ანდერსტაუნი? იშვიათად გამოდის. თქვენზე ვიზრუნავს. მე ვზრუნავ. მისის ტრინგელბერი. მოდი ჩემთან. როკი. დღეს დილით დავბრუნდი, როგორც კი აქ აური ამბები გავიგე. უნდა დავრწმუნებულიყავი, რომ ყველა კარგად იყავით. მის ანდერსტაუნი საშილად მოგექცათ. ვფიქრობ, არც ახსოვს ამის შესახებ. ის თავის თავს არ გავს. ნებისმიერ შემთხვევაში, დღეს მიემგზავრება. მის ანდერსტაუნ. მოლი მუნ. თქვენ ისევ ჰიპნოზის გავლენის ქვეშ ხართ? არა, უბრალოდ აქ ველოდები. მე ვფიქრობ, რაღაც უნდა გავაკეთო. ვიცი, რომ ეს კარგი იქნება შენთვის. მოლი. რაღაც უნდა გადმოგცე, რაც მე არასოდეს მგონია. მაპატიე.
როცა გიპოვეს. ეს ხუჩი იდო, შენს გვერდით. დედას უნდა და დაეტოვებინე, მაგრამ ვერ შეძლო. მას უყვარდი მოლე. ეს ნამდვილად ასეა. ახლა კი დანარჩენებთან დაბრუნდი. ჩემს ძვირფას გოგონას. დიდი ხანი არ მინახე ხარ. რაღაც მაქვს, რაც თქვენ გეკუთვნით. მადლობა მოლი. ვიმედოვნებ წიგნი დაგეხმარა. საიდან იცით? დამეხმარა. უფრო სწორად, მართლა ძალიან დამეხმარა. საოცარია, ეს წიგნი ყოველთვის მის ხელში აღმოჩნდება, ვისაც ძალიან სჭირდება. თქვენ სპეციალურად დადეთ ისეთ ადგილას, რომ მეპოვა. ასეა? ხანდახან მას არ მოხდეს, ვისაც ძალიან სჭირდება ცოტა დახმარებაა საჭირო. ვინ ხართ? უბრალოდ ბიბლიოთეკარი. ახლა კი? უმჯობესია დაბრუნდე. დღეს ხომ შობაა? ხო, მგონი წასვლის დროა. მადლობა. მიხარია რომ დაგეხმარე. ხო, მართლა მოლი. ჰიპნოზის დამსახურება არ არის ასეთი გამორჩეული რომ ხარ. ეს ყველაფერი შენში ისედაც იყო. უპასუხოთ მხოლოდ ერთი კითხვა დარჩა. მისის სტრინგბერგ, რაღაც გვინდა გთხოვოთ. ჩვენ გვიყვარხარ. გჭირდები და გთხოვთ ჩვენთან დარჩეთ. დიდი სიამოვნებით. Sometimes you must go to a place far away. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები: თაკო სამნიძე და ბატო წოლუკიძე. ხმის რეჟისორი ზურა კოკლიანი. ფილმი გახმოვანებულია აჭარანეთ კომის მიერ. Sliding.
believe in myself. I believe in myself. I am like no one else. If they could see for themselves, I'm a star. If they could see for themselves, I'm a star.